כמה צ'ופה. קרקצה ליה. ჩემთვის ხელოვნება და მუსიკა არის ჩემი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი და მის გარეშე არ შემიძლია არც ერთი წუთი. მღერი 4 წლიდან და 14 წლის ასაკში დავწერე ჩემი პირველი სიმღერა, რომელიც მე თვითონ შევასრულე. რა თქმა უნდა, ძალიან კმაყოფილი ვარ, მაგრამ არ მიყვარს, როდესაც ვჩერდები. სულ ვცდილობ, რომ წინ და წინ წავიდე და ყოველ წელს ვამბობ, რომ ეს უკეთესია. აი, ასეთი არ გამიკეთებია, მაგრამ ვიცი, რომ ეხლა კიდევ უკეთესი იყო და ბევრი წარმატება მაქვს ამ წელს სხვათა შორის. ახალ პედაგოგებს ვუსურებდი, რომ აუცილებლად იყოს გათვალისწინებული საბავშვო სიმღერები, მხიარული, სახალისო და რაც მთავარია, შეიქმნას ბევრი ახალი საბავშვო სიმღერა. ძალიან ბევრი საბავშვო სიმღერა მაქვს დაწერილი და სულ ვცდილობ, რომ ხშირად ვამღერო ჩემს მოსწავლეებს ეს ახალი შექმნილი სიმღერები. კი, ძალიან ბევრ ფესტივალზე ვიღებ ხოლმე ზოგადად მონაწილეობას. რა თქმა უნდა, გეგმავთ უკვე ბათუმს. მადლობა. რა თქმა უნდა, მყავს მე ასეთი გამორჩეული ნიჭით მოსწავლეები და მათთან დაკავშირებით სხვა გეგმებიც მაქვს. ჩემი სტუდიის შესახებ შემიძლია გითხრათ, რომ მყავს საკმაოდ ბევრი მოსწავლე, არის ჩემ სტუდიაში ძალიან მხიარულობა, უყვართ, რაც თავარია ჩემს მოსწავლებს სტუდიაში მოსვლა, სიმღერა და ზოგადად იქ ჩვენ ერთად ყოფნა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი და ჩემი მოსწავლეების. ორი მყავს ძალიან ისეთი გამორჩეული მოსწავლე, ეს არის მარია მამადაშვილი და გაბრიელ ევგენიძე. სამომავლოდ მინდა კონკურსებში მივაღებინო მონაწილეობა. ჯერ ვისაუბრებ ჩემი ათბილისზე, ჩემი ათბილის ვინც ასრულებს მარია მამადაშვილი, მართლაც არაჩვეულებრივად ასრულებს, ეს მინდა აღვნიშნო. მარიამის დედა მთხოვა, რომ დამეწერათ სიმღერა ჩემი თბილისზე. და სხვათა შორის ძალიან მალე დავწერე, იმიტომ რომ მეც ძალიან მომეწონა ეს იდეა და ასე დაიწერა ჩემი თბილისი. ფერიების სიმღერა, პირველ რიგში აღვნიშნავ, რომ ძალიან მიყვარს ეს სიმღერა. სურვილი მქონდა, რომ ერთად ემღერათ ჩემს მოსწავლებს რამე ლამაზი სიმღერა და დაიწერა ფერიები. მადლობა.